ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. სოფლიო ისტორიის გაკვეთილები. მეორე პუნიკური ომი. ნაწილი მესამე. ძველი წელთაღრიცხვით 218 წლის ზამთარი რომისთვის სტრატეგიულ კატასტროფად იქცა. მდინარე ტრებიასთან განცდილი მარცხის შემდეგ რესპუბლიკის ჩრდილოეთ საზღვრები ფაქტობრივად მოიშალა. ჰანიბალმა მიაღწია თავის პირველ მიზანს. მან მყარად მოიკიდა ფეხი იტალიის მიწაზე და თავის მხარეზე გადაიბირა გალური ტომები, რომლებმაც კართაგენული არმიის რიგები შეავსეს. თუმცა, რომი დამარცხებას არ შეეგუა. რესპუბლიკამ მთელი ენერგია ახალი ლეგიონების მობილიზაციისკენ მიმართა. მომდევნო წლის კონსულებად გნეუს სერვილიუსი და გაიუს ფლამინიუსი აირჩიეს. მათ უმოკლეს ვადაში უნდა შეექმნათ ახალი არმია და აღმოეპყრათ ჰანიბალის შემოჭრა ქვეყნის სიღრმეში. რომაული სარდლობა დარწმუნებული იყო, რომ კართაგენელები სამხრეთით უშუალოდ დედაქალაქისკენ დაიწურებოდნენ. ამიტომ კონსულებმა აპენინის მთებისკენ მიმავალი ორივე მთავარი გზა ჩაკეტეს. ფლამინიუსი დასავლეთით დაბანაკდა, სერვილიუსი კი აღმოსავლეთით. მათი გათვლებით, ჰანიბალი ამ ორი გზიდან ერთ-ერთს აირჩევდა, სადაც მას რომაული ლეგიონები დახვდებოდნენ. მაგრამ ჰანიბალმა კვლავ წარმოუდგენელი სვლა გააკეთა. მან უარი თქვა ნაცნობ გზებზე და არმია გაუვალი არნოს ჭაობებისკენ დაძრა, იქ, სადაც გადაადგილება შეუძლებლად მიიჩნეოდა. 4 დღისა და 3 ღამის განმავლობაში კართაგენელთა ლაშქარი მუხლამდე წყალსა და ტალახში მიაბიჯებდა. ჭაობიდან ამოსული მომწამლელი აირები და გაუსაძლისი ნესტი ყოველ ნაბიჯზე სიკვდილს თესავდა. ამ ჯოჯოხეთურ პირობებში თავად ჰანიბალმა ინფექციის გამო ცალი თვალი დაკარგა. მიუხედავად უმძიმესი დანაკარგებისა, ჰანიბალის რისკმა გაამართლა. იგი მოულოდნელად რომაული არმიების ზურგში აღმოჩნდა. კართაგენელებმა დაიწყეს იტალიური დასახლებების რბევა, რათა კონსული ფლამინიუსი წყობიდან გამოეყვანათ. ჰანიბალმა დემონსტრაციულად აუარა გვერდი რომაულ ბანაკს და დედაქალაქისკენ დაიძრა. გზად კი ყველაფერს ცეცხლსა და მახვილს აძლევდა. ფლამინიუსი მეორე კონსულის ჯარებს ელოდებოდა, მაგრამ როგორც კი გაიგო, რომ ჰანიბალი რომისკენ იწყებდა მოძრაობას, იძულებული გახდა მტერს დადევნებოდა. ჰანიბალმა მალევე შეიტყო რომაელთა მოახლოების ცნობა. მან იდეალური ადგილი შეარჩია მომავალი შეტაკებისთვის. ეს იყო ტრაზიმენის ტბის ჩრდილოეთ სანაპირო, სადაც ვიწრო ბილიკი ტბასა და მაღალ ბორცვებს შორის გადიოდა. ჰანიბალმა თავისი ჯარები ღამით ფარულად განათავსა. სუბუქად შეიარაღებული ქვეითები ბილიკის ბოლოს ჩააყენა, რათა გზა გადაეკეტათ. ნუმიდიელი ცხენოსნების შესასვლელთან დამალა, ხოლო ძირითადი ძალები ბორცვების ფერდობებზე, ბუჩქნარში შენიღბა. გათენებამდე ტბის მიდამოებში ნისლით ჩამოწვა, რამაც ხილვადობა მინიმუმამდე დაიყვანა. დილით რომაელები გამოჩნდნენ. კონსული ფლამინიუსი დარწმუნებული იყო, რომ მტერი შორს იმყოფებოდა. ამიტომ არმია ყოველგვარი საბრძოლო მზადყოფნის გარეშე მიაბიჯებდა. როდესაც რომაულმა კოლონამ ვიწრო ველი მთლიანად შეავსო, ჰანიბალმა შეტევის ნიშანი გასცა. კართაგენელები ბორცვებიდან ზვავივით დაეშვნენ და მტერს ერთდროულად 3 მხრიდან დაესხნენ თავს. მოულოდნელობით დაბნეული რომაელები ერთმანეთში აირივნენ. მათ საბრძოლო მწყობრის მიღებაც კი ვერ მოასწრეს. ბრძოლა ქაოსურ ხოცვას ლეტად იქცა. ტრაზიმენის ტბასთან მომხდარი ბრძოლა 3 საათს გაგრძელდა და ლეგიონების სრული განადგურებით დასრულდა. შეტაკებისას დაიღუპა თავად კონსული ფლამინიუსიც. 30,000-იანი რომაული არმიიდან 15,000 მეომარი დაიღუპა. მრავალი ათასი კი ტყვედ ჩავარდა. კართაგენელთა დანაკარგი მხოლოდ 2,000 მეომარს შეადგენდა. ეს იყო გენიალურად დაგეგმილი და სისრულეში მოყვანილი ხაფანგი, რომლის მსგავსიც სამხედრო ისტორიას მანამდე არ ახსოვდა.
მოპოვებული მორიგი ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ ჰანიბალმა მოულოდნელი სტრატეგიული გადაწყვეტილება მიიღო, ნაცვლად იმისა, რომ პირდაპირ რომზე გაელაშქრა, მან ქალაქს გვერდი აუარა და აღმოსავლეთის მიმართულებით დაიძრა. მისი მიზანი იყო იტალიის რეგიონების აოხრება, საკუთარი პოზიციების განმტკიცება და არმიის საბრძოლო სულისკვეთების ამაღლება. ამასობაში რომში პოლიტიკური კრიზისი გამწვავდა. ერთი კონსული ბრძოლის ველზე დაეცა, მეორე კი ქვეყნის ჩრდილოეთში იმყოფებოდა. შექმნილ ვითარებაში ძალაუფლების ცენტრალიზაციის მიზნით სენატმა დიქტატურის შემოღების გადაწყვეტილება მიიღო, რათა ომის მართვა ერთ ხელში მოქცეულიყო. დიქტატორად კვინტუს ფაბიუს მაქსიმუსი დაინიშნა. ფაბიუსი აცნობიერებდა კართაგენელთა სამხედრო უპირატესობას, ამიტომ ომის გაჭიანურებისა და მტრის გამოფითვის სტრატეგია აირჩია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ტაქტიკა რეალურად ერთადერთ სწორ გზას წარმოადგენდა, რომაული საზოგადოება მას პასიურობად მიიჩნევდა და სარდლისგან დაუყოვნებლივ შეტევას ითხოვდა. მას შემდეგ, რაც რომი დაუბრუნდა მართვის ტრადიციულ ფორმას, რომმა გადაწყვიტა ჰანიბალი რაოდენობრივი უპირატესობით გაენადგურები. რესპუბლიკის ისტორიაში პირველად მოხდა ასეთი მასშტაბური მობილიზაცია. შეიკრიბა 8 ლეგიონი, რაც მოკავშირე რაზმებთან ერთად დაახლოებით 80,000 მეომარს შეადგენდა. ეს იყო მანამდე არსებულთა შორის უდიდესი და უძლიერესი არმია. მკვლევართა აზრით, ეს არმია რომის მოსახლეობის 10%-ს უდრიდა. კართაგენელთა სარდალს კი მათზე თითქმის ორჯერ ნაკლები, 40,000-მდე მეომარი ხვდა. კონსულმა ვარონმა ლეგიონები ჩვეულებრივზე მჭიდროდ განათავსა, რათა მასიური ცენტრით კართაგენელთა ხაზი გაერღვია. რომაელებს სჯეროდათ, რომ ამ მასიურ დარტყმას ვერანაირი ტაქტიკა ვერ გაუძლებდა. ჰანიბალმა არმია ნახევარმთვარის ფორმით განალაგა. ცენტრში შედარებით სუსტი გალი და იბერიელი ქვეითები ჩააყენა, ხოლო ფლანგებზე ელიტური აფრიკელი ვეტერანები განალაგა. ცხენოსანი ძალები ჰანიბალმა ორ ფრთაზე გადაანაწილა. მარცხენა მხარეს მძიმე გალური და იბერიული კავალერია დააყენა. მარჯვენაზე კი ნუმიდიური მსუბუქი ცხენოსანი ჯარი. ბრძოლა კავალერიის მასიური შეტაკებით დაიწყო. კართაგენელთა მარცხენა ფლანგმა ძლავრი იერიში მიიტანა რომაულ ცხენოსან ჯარზე და მოკლე დროში სრულად დაშალა მოწინააღმდეგის რიგები. თუმცა მოვლენები კიდევ უფრო საინტერესოდ განვითარდა მარჯვენა ფრთაზე. ბრძოლის დაწყებისთანავე ნუმიდიელ ცხენოსანთა ერთ-ერთი რაზმი ძირითად ძალებს გამოეყო და რომაელთა პოზიციებისგან დაიძრა. მათ დემონსტრაციულად დაყარეს იარაღი და მტერს ტყვედ ჩაბარდნენ. ეს წინასწარ დაგეგმილი ეფექტური მანევრი აღმოჩნდა. როდესაც ბრძოლა კულმინაციურ ფაზაში შევიდა და რომაელებმა ყურადღება იერიშებზე გადაიტანეს, ნუმიდიელებმა დამალული მოკლე מחვილები იშიშვლეს და მოწინააღმდეგეს ზურგიდან დაარტყეს. ამ მოულოდნელმა თავდასხმამ ლეგიონებში არნახული ფსიქოლოგიური შოკი გამოიწვია. ამასობაში ცენტრში რომაულმა ქვეითებმა რაოდენობრივი უპირატესობის წყალობით მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. ლეგიონერებმა გაარღვიეს კართაგენელთა შედარებით სუსტი ცენტრი და მტრის რიგებში ღრმად შეიჭრნენ. თუმცა ეს გარღვევა მხოლოდ ილუზია იყო. მოვლენები ზუსტად ჰანიბალის გეგმის მიხედვით ვითარდებოდა. რომაელები სულ უფრო მეტად ებმებოდნენ მახეში. მას შემდეგ, რაც ლეგიონებს გვერდები მოუშიშულდათ, ჰანიბალმა ნიშანი გასცა. ნიშანსავე ორივე ფლანგზე მდგომმა აფრიკელმა მძიმე ქვეითებმა ერთდროულად შეუტიეს რომაელებს. ამასთან ერთად კართაგენულმა კავალერიამ რომაელთა ზურგში მიიტანა იერიში. ის დღე რომაელთა სასაკლაოდ გადაიქცა. უზარმაზარი რომაული არმია ისევ ჰანიბალის მახეში გაება. დღის ბოლოს რომმა დაახლოებით 50,000-დან 70,000-მდე მეომარი დაკარგა. მათ შორის კონსული პაულუსი და 80-მდე სენატორი. კართაგენელთა დანაკარგი მხოლოდ 6,000 კაცს შეადგენდა. რომი კატასტროფის პირას იდგა. მას აღარ ჰყავდა არმია, აღარ ჰყავდა სარდლობა და ქალაქის კარი მტრისთვის ღია იყო. ეს იყო კანეს ბრძოლა, სადაც ჰანიბალმა ჩინებული მანევრები გამოიყენა რომაელთა დასამარცხებლად. ბრძოლის დასრულებისთანავე
კართაგენელთა კავალერიის მეთაურმა ჰანიბალს რომზე გალაშქრება შესთავაზა. თუმცა ჰანიბალმა ის უარით გაისტუმრა. ამ პასუხით უკმაყოფილო სარდალმა ჰანიბალს ცნობილი სიტყვებით მიმართა. რასაკვირველია, ღმერთები ყველაფერს არ აძლევენ ერთ ადამიანს. შენ, ჰანიბალო, იცი გამარჯვების მოპოვება, მაგრამ არ იცი გამარჯვებით სარგებლობა. მესამე ნაწილის დასასრული.